X ზონა. აქაურობას მკვდარ ზონას ეძახიან. ეს შეიძლება უტრირებული ნათქვამია, მაგრამ დაბინძურებული ჰაერი, ძიმე სამუშაო პირობები და საერთოდ სამუშაო, რომელიც კლავს. ეს ჭიათურის რეალობაა. რეალობა, რომელიც წლების განმავლობაში გრძელდება, მაგრამ გამოსავალი ჯერჯერობით არ ჩანს. თქვენ უყურებთ X ზონას. მე ვანო ვარ პავლიაშვილი და იბერიას მოძრავი სტუდია პირდაპირ ეთერში ხალხის ხმას ამჯერად ჭიათურიდან წარმოგიდგენთ. დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობას იღებენ ახალგაზრდები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა. თუ რატო ესე იგი ეს მეტყველებს იმაზე, რომ ამ ახალგაზრდებს ყველაზე მეტად აწუხებთ თავიანთი რაიონის, თავიანთი ქალაქის ბედი. თუმცა მოდით მე მინდა საუბარი დავიწყო ბატონ შოთასთან, რომელიც არის კავშირ ჭიათურის ხელმძღვანელი. ხო, ბატონო შოთა, გადაცემის დაწყებამდე თქვენ მითხარით, რომ ეროვნულ მოძრაობაში იყავით ჩართული და ძალიან დავამახსოვრდა თქვენი ერთი ფრაზა, მე ასეთ საქართველოზე არ მიოცნებიაო. რატომ არ მოგწონთ ეს საქართველო? ეს ხო ჩვენი საქართველოა? ეს რა თქმა უნდა ჩვენი საქართველოა, ცუდის და კარგი ჩვენი საქართველოა, მაგრამ ჩვენ ეროვნული მოძრაობის მონაწილეები բոլებს მართლაც თავის დროზე თავი გადავდით ის მისათვის, რომ შეცვლილი იყო რეჟიმი, სისხლიანი რეჟიმი, საბჭოთა პერიოდის და დამდგარი იყო თავისუფლების პერიოდი. თავისუფლების პერიოდი, როდესაც ყველა ქართველი მობილიზებული იქნებოდა აეშენებინა თავისუფალი, დემოკრატიული და ღირსეული საქართველო. დღეს მე მგონი თავისუფალი პერიოდი გვაქვს, მაპატიეთ მე ჩაგეკითხებით ხოლმე, მაპატიეთ, აი იგივე კომუნისტების დროს ან თუნდაც რამდენიმე წლის წინ ჩვენ სტუდიას ქუჩაში ვერ მოვაწყობდით და ხალხის ხმას ვერ მივიტანდით იქამდე სადაც საჭიროა. არის ეს თავისუფლება? კი, როგორ არის? დღეს თავისუფლების პერიოდი არის, მაგრამ უფრო ჭარბობს თავისუფლება ამ თავისუფლებაში. თავისუფლება და თავისუფლება სხვადასხვა ხსენებაა. ამიტომ მიგვაჩნია, რომ თავისუფლებას ჩვენ თავი უნდა დავანებოთ. მეწარმე იქნება, ხელოვანი იქნება, ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება, თუ რიგითი ადამიანი იქნება და რეალურ თავისუფლებას და ნოვიფიქრობ. ღირსეულ მოქალაქეობაზე უნდა და რატო არ ახართ მაგალითად ჭიათურის მოსახლეობა ღირსეული მოქალაქეები? მე მინდა რომ საუბარში ყველანი ჩაერთოთ, მე ყველასთან მოვალ, ჩვენ საკმაოდ დიდი დრო გვაქვს, რატო არ ახართ ღირსეული მოქალაქეები? ჭიათურაში რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ღირსეული მოქალაქეა და მეცაც ვიტყვი, რომ ჭიათურაში გამოირჩეოდნენ ადამიანები თავის ღირსებით. მათ შორის საბჭოთა პერიოდში. ადამიანი ყველა ეპოქაში, მათ შორის საბჭოთა პერიოდში თავისუფალია შინაგანად. და მას შეუძლია ეს თავისუფლება ყველგან გამოამჟღავნოს და აი საბჭოთა პერიოდში ამჟღავნებდნენ აი ღირსებას, თავისუფლების ღირსებას და სიყვარულს ჭიათურელი ხალხი და ყველგან ცემდნენ ჭიათურელს პატივს. და ისინი მეტი პასუხისმგებლობით იყვნენ თავისი ქალაქის მიმართ. დღეს რა ხდება, ვერ გავიგებთ. რა ხდება, არ მეუბნებით, აი გმითხარით, რა ხდება, რა პრობლემები გაქვთ დღეს ჭიათურაში? პრობლემები არის უამრავი, უპირველეს ყოვლისა უპასუხისმგებლობა მომავალი თაობების წინაშე, უპასუხისმგებლობა მანგანუმის მოპოვების წესების უგულებელყოფით და უპასუხისმგებლობა ხვალინელი დღის ფაქტიურად უგულებელყოფით. სიყვარული მხოლოდ ანგარებით, ანგარებიანი სიყვარული ეს წიაღის მოპოვებას დაუკავშირდება თუ ნებისმიერ სხვა საქმეს, საბოლოო ჯამში უარყოფით შედეგებით სრულდება. და ჩვენ ვხედავთ, რომ მსოფლიოს თითქმის არც ერთ ქვეყანაში ისეთი ბარბაროსული მოპოვება წიაღის, როგორც ჭიათურაშია, არ ხდება. მე ვიტყოდი, რომ ყიზილბაშებიც არიან მეწარმეები, ეგრეთ წოდებული კოოპერატივები, რომელსაც სრული თავისუფლება აქვს და მოიპოვებენ ამ მანგანეს. რატო? ანუ არ არეგულირებს კანონი მათ საქმიანობას? იმიტომ რომ კანონი მეტნაკლებად არეგულირებს, ეხლა მიმდინარეობს ერთ-ერთ კანონზე გარემოს შეფასების კოდექსზე მუშაობა, მაგრამ მე ვამბობ, რომ ამ ხალხს, რომელიც იქ მუშაობს, პასუხისმგებლობას ფაქტიურად ნაკლებად თხოვენ. ანუ მათი მოვალეობა ერთადერთი მოიპოვონ მანგანეზე ყველაფრის ფასად. მოდით კითხვა სხვანაირად დავსვავ და მინდა რომ ყოველ სხვები ჩაერთოთ, აი ახალგაზრდებსაც ვკითხავ. იმისთვის რომ ქვეყანა განვითარდეს, მას სჭირდება ძლიერი ეკონომიკა. ძლიერი ეკონომიკისთვის აუცილებელი არის ძლიერი წარმოება, ხო? რატო არ იმაში ცუდი და რა არის იმაში ცუდი, რომ წარმოება განვითარდეს, თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჭიათურაში. ეკონომიკის განვითარება ქვეყნისთვის, დასავლურ ქვეყნებში მაგალითად და გარემოს დაცვითი პრობლემების მოგვარება პარალელურ რეჟიმში და სოციალური პასუხისმგებლობა არის თანაბარ დონეზე. აქ მხოლოდ
ეკონომიკა მხოლოდ ეკონომიკის განვითარებით არ ვითარდება. იქ თანაბარ დონეზეა. გარემოს დაცვა, სოციალური პასუხისმგებლობა და ასევე ეკონომიკის განვითარება. აი ეს პრინციპი ჩვენთან დარღვეულია. ჩვენთან მხოლოდ მიდის, რა თქმა უნდა, ეკონომიკა უნდა განვითარდეს, რაც მეტი მდიდარი ადამიანი იქნება ქვეყანაში. მით კარგია ქვეყნისთვის, მაგრამ ამ ეკონომიკის განვითარებამ ზიანი არ უნდა მოეყენოს თავარს, კონსტიტუციას. ანუ კონსტიტუციაში არსებულ ჩვენ უფლებებს 37 მუხლს, სადაც გარკვევით წერია, რომ ადამიანებს გვაქვს უფლება ვიცხოვროთ ჯანმრთელობისათვის უნებელ გარემოში. ეს არის მთავარი. არის კანონი მეწარმეობის შესახებ, მაგრამ უმთავრესი და უმაღლესი კანონი არის კონსტიტუცია საქართველოში ყველა და ჭიათურაში, მოდი სხვასაც ვკითხავ და მოვალ ისე თქვენთან ჭიათურაში აი ახალგაზრდება ბავშვებს არ გეტყვით, ვერ ცხოვრობთ ჯანმრთელად, ვისაც გაქვთ სურვილი, არ ვიცი. დიახ. ჭიათურაში დღევანდელი პირობებიდან გამომდინარე საკმაოდ ძნელია ცოტა ჯანმრთელად ვიცხოვროთ. რატომ? აი მაგალითები შეგიძლიათ ვილაპარაკოთ? დიახ, აუცილებლად, როდესაც სამი კომპონენტიდან კერძოდ კი წყლით, მიწით და ჰაერით, როდესაც სამი კომპონენტი ძლიერ დაბინძურებულია, მე მგონი ჯანმრთელობაზე არ უნდა კონდეს პრეტენზია და ამას ის მაგალითების და კვლევების გვიჩვენებს, რომლებიც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის ჩატარებული, რომ ყოველი რამდენიმე ოჯახიდან უკვე კოლექტიური დაავადებით არიან დაბადებულები. როდესაც მარგანუმის ორჯანგის რაოდენობა ჰაერის შემცველობაში ძალიან რეკორდულად დიდი არის და როდესაც წყალი დამიძურებულია, რაც უნდა ამას საუბარი, გადავხედოთ ყვირილას და ვნახოთ, რომ შავი ფერი აქვს უკვე დინარეს მიღებული და ამაზე პასუხისმგებელი ვინ არის? კერძო მეწარმე თუ ხელისუფლება? ამაზე პასუხისმგებელი არის ყველა ის პირი, რომელიც აკდებულად ეკიდება წითელი ჭიათურის ცხოვრებას და ჩემი აზრით, თუ ჭიათურის არ აქვს მნიშვნელობა აქვს კოოპერატორი მოეპოვებს ჯორჯია მანგანის თუ ნებისმიერი კომპანია, თუ ჭიათურის არც ერთი მოსახლე არ ამოიღებს ხმას ამის წინააღმდეგ, ჩვენ მოსახლეობის თითოეული წევრიც, რომელიც ამას თვალსაჩუჭავთ ვართ დამნაშავეები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ხუჭავთ თვალს? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ რომ არ ხუჭავთ, სწორედ ესაა მიზეზი, რომ დღეს აქ ვართ და ყველანაირი საშუალებით გვინდა, რომ ჩვენი ხმა მივაწვდინოთ ყველა სტრუქტურას, რომელიც დაგვეხმარება და შეეცდება, რომ ჩვენთან ჩვენ ქალაქში ეკოლოგიური პრობლემის მოგვარებაში დაგვეხმაროს და ამას ემსახურება დიახაც უკვე 5 წელია ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულო და მე ყველაფერს და ჩემ ეს ბავშვები, რომლებიც აქ ვარ წარმოადგენლები და ჩვენს უკან კიდე ბევრი ბავშვია, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ პრობლემაზე თვალი არ დახვუჭოთ და მაქსიმალურად მოვითხოვოთ ყველაფერს. ცოტა დელიკატური კითხვები მინდა დაგისვათ. ბავშვებო, თქვენ რამდენი წლისები ხართ? მე ახლა ვარ 17 წლის. აი ამ საკრებულოს წევრები ამ საკრებულოს წევრები არიან 14 წლიდან 18 წლამდე. აი იცით ის კითხვა მინდა? ხო შეიძლება ვინმე თქვას, რომ თქვენ ვინმე მე მესმის, რომ თქვენ ზრუნავთ თქვენს რაიონზე, მაგრამ შეიძლება გაჩნდეს ასეთი კითხვა, რომ ვინმე გიყენებთ თქვენ რაღაცა თავისი ინტერესების გასატარებლად. მაშინ ამ კითხვაზე ასე გიპასუხებთ. თუ მე ვინმე მიყენებს იმისათვის, რომ ჩემი ქალაქი უკეთესობისაკენ შევცვალო, მაშინ მირჩენო რომ მე გამომიყენონ და არ ვიყო ჩემთვის სახლში უსაქმურად. ანუ თუ ამას გამოყენებას ეძახიან, რომ მე ჩემი ქალაქისთვის ბრძოლობ და ბევრი აქცია თუ ბევრი გამოსვლა ჩამიტარებია, დიახ, მე მირჩენე რომ ასე გამომიყენონ და ასე შეიცვალოს ჩემი ქვეყნისა და ჩემი ქალაქის პრობლემები უკეთესობისაკენ. მე ამას გამოყენება არ ჩავთვლი არასოდეს. და თქვენ რას ფიქრობთ? აი სხვებია, არ ვიცი. ვისაც გაქვთ სურვილი? მეც იგივეს თქვა შემიძლია, მხოლოდ უბრალოდ კატასტროფული მდგომარეობაა ჩვენ ქალაქში, დაბინძურებულია როგორც აღნიშნა უკვე ირაკლიმ, არა მარტო ჰაერი, ასევე ზედაპირული წყლებიც და შემიძლია მცირეოდენი მოგახსენოთ სწორედ ზედაპირული წყლების დაბინძურებაზე, რადგან ჭიათურა მართლაც კატასტროფულ მდგომარეობაშია ამ მხრივ, მდინარე ყვირილა დაბინძურებულია, რომელიც მნიშვნელოვანია არა მარტო ჩვენი ქალაქისთვის, არამედ მთელი დასავლეთ საქართველოსათვის, რამე თუ ის გავლის კაცობურის ნაკრძალს, კოლხეთის ეროვნულ პარკს, ასევე სტეფანისა და თერჯოელის რაიონებს და ვთვლი რომ მართლაც კატასტროფული მდგომარეობა ხდება დღეს ამ მხრივ და მართალია ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას მდინარის დაბინძურებაზე, მაგრამ სწორედ ქარხნებიდან ჩასული წყალი მდინარეში არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და ვთვლი რომ ეს მართლაც ძალიან ცუდი არის ჩვენი ქალაქისათვის და გარდა ამისა ამასთანავე არსებობს კვლევებიც, რომლის საფუძველზეც დადასტურებული იქნა რომ მდინარე ძლიერ დაბინძურებულია. აი მაგალითად შემიძლია მოვიყვანო 2008 წლის კვლევა მაგალითად, რომლის მიხედვითაც დადასტურებული იქნა რომ მდინარეში ჩატანილია 376,000 ტონა შლამი მშრალ მასაზე გადაანგარიშებით და მეტიც, არა მხოლოდ ამ ფაქტორების გარდა, ასევე მდინარის დაბინძურებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს აგლომერატის სანაყარო, ეს წარმოადგენს შუალედური რეცხვის შედეგად წარმოქმნილ მადანს და ის და ამაზე პასუხისმგებლობა ვის ეკისრება? აი ყველაფერ ამაზე რაზე თქვენ საუბრობთ? ამაზე პასუხისმგებლობა
თქვენი აზრით უფრო უმეტესად უნდა დავაკისროთ იმ კოოპერატივებს, რომლებიც ესე ვერაგულად იქცევიან და ასე რომ ვთქვათ, მომავალ თაობას ამ ქალაქში ცხოვრების სურვილს გვიკარგავენ. აი თქვენ ხართ მომავალი თაობა, აპირებთ, როდესაც ვთქვათ, სკოლას დაამთავრებთ, უმაღლეს სასწავლებლებს დაბრუნდეთ ჭიათურაში, დარჩეთ თუ უბრალოდ მიგრაცია გაიზრდება. მე როგორც ვიცი, ისეც გაზრდილია ჭიათურაში მიგრაცია და გარდა ამისა, დავამთავრებ და აუცილებლად მოგცემ სიტყვას, მე მაქვს ის ინფორმაციაც, რომ ჭიათურა საქართველოში მეორე ქალაქია, რომელიც ყველაზე მეტია სოციალურად დაუცველი ადამიანი. არ ვიცი რამდენად სწორია ეს ინფორმაცია, მაგრამ აქვს ასეთი ინფორმაცია. მოგესალმებით. წევანი კითხეთ, გაინტერესებთ დაბრუნდებიან თუ არა ბავშვები? მე სტუდენტი გახლავართ. დავდგებით თუ შეიძლება. დიახ. მე სტუდენტი გახლავართ და გიპასუხებთ, რომ კი, ვაპირებ ჩემ ქალაქში დაბრუნებას და ძალიან მაწუხებს და მტკივა, რომ წასული ბავშვები ძირითადად არ ბრუნდებიან, მაგრამ მათ აქვთ მიზეზი, რატომაც არ ბრუნდებიან. ჩვენს ქალაქში და რა არის ეს მიზეზი? მიზეზია ის, რომ ჩვენ გვახჩობს ქარი. ჩვენ ვერ ვსვამთ ჯანსაღ წყალს, ჩვენთან არ არის დასაქმების პერსპექტივა, ჩვენთან აბა რაღაცო დაბრუნდებით, ამ მითხარით რომ დავბრუნდებიო და მე დავბრუნდები, იმიტომ რომ მე და ჩემი მეგობრები წლებია ვცდილობთ, რომ რამე შევცვალოთ და მე იმედი მაქვს, რომ შევცვლით, აუცილებლად შევცვლით. საერთოდ ძირითადი მიზეზი ჩვენი ამ პრობლემებისა ჩემთვის არის მოსახლეობის ნიჰილიზმი, გულგრილობა. იმიტომ რომ თუ კი ყველანი გამოვალთ, თუ კი ყველანი გავასაჩივრებთ, გავაპროტესტებთ ამ ჩვენ ყოფას, ამ ჩვენ ჩალით დახურულ ქალაქს, მაშინ გვეშველება და თუ თავს დავხრით ყველაფერზე, თუ დავლევთ ბინძურ წყალს, თუ არაფერს ვიტყვით დამტვერიანებაზე, თუ არაფერს ვიტყვით შავ მდინარეზე, მაშინ არ გვეშველება, ჩვენ უკან და უკან წავალთ და რამდენიმე წელიწადში ჩვენი ქალაქი აღარ იარსებებს. საშინელ პირობებში ვართ. წარმოიდგინეთ, როცა ჭიათურას აქვს ასეთი უნიკალური გეოგრაფიული მდებარეობა, ქვევრივით ქალაქი ვართ, არის. როცა გვაქვს კაცხისვეტი, როცა გვაქვს ღვიმევის მონასტერი. მაგრამ ბუნებრივი საბადოც გაქვს. ბუნებრივი საბადოც. არ უნდა მოვიპოვოთ. არა, რასაკვირველია, უნდა მოვიპოვოთ. უბრალოდ მე სხვა რაღაცას ვამბობ. როცა გვაქვს ღვიმევის მონასტერი, ამდენი ღვიმე, უნიკალური რაღაცები გვაქვს, ღირსშესანიშნაობები და ამ ფონზე სირცხვილია, ჩამოვიდეს ტურისტი, ჩამოვიდეს სტუმარი და ასეთი პირობები დახვდეს უშუალოდ ქალაქში. რა თქმა უნდა, საწარმომ უნდა იმუშაოს. რასაკვირველია, ჭიათურა მაგის გამო დაარსდა. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ზღვარს არ უნდა გადასცდე. ადამიანს არ უნდა შეუქმნა პირობა, რომ მოკვდეს. არ შეიძლება იმუშავე, გააკეთე შენი საქმე, მაგრამ ღირსეულად. საშინელი სიტუაცია გვაქვს, აღარც კი ვიცი. უფრო კონკრეტულად შეგიძლიათ ვილაპარაკოთ ამ საშინელ სიტუაციაზე და ჩვენთან მეტი რა ვილაპარაკოთ. ყვირილას თუ გახედავთ, შავია, იმიტომ რომ ჩაედინება მანგანუმი პირდაპირ ირეცხება ყვირილაში. ქუჩაში დადიან დიდი მანქანები, რომლებსაც დააქვთ ნედლი მადანი და თავზე არ აქვთ გადახურული. ეს მტვერი პირდაპირ ჰაერში მიდის. კიდევ რა გითხრათ, უბრალოდ მეტი რა გითხრათ. ჩვენთან შავი თოვლია, იცით? ჩვენთან მოთოს, ყველგან თეთრია, ჩვენთან არის შავი. სტუმარს ვერ ჩამოიყვან. მე მეგობრები ჩამოყვანის მრცხვენია ას ქალაქში. ხუმრობით რო თქვა ტურიზმისთვის შეიძლება იყოს ეს შავი თოვლი რო აჩვენო ტურისტებს. ტურიზმისთვის რა ჯანმრთელობის წეს სავალალო და რა ვიცი მე მგონი შეეშინდება ტურისტებს. და ნიჰილიზმი ახსენეთ. მე სიმართლე გითხრათ, ნიჰილიზმის გარკვეული ნიშნები მეც დავინახე, იმიტომ რომ ახალგაზრდები ხართ, ეს რა თქმა უნდა. მე ამდენი წელია ვუყურებ და ხედავ. ძალიან კარგად გაუღია სამყაროს. ლურჯი თოვლი გაუღია, მწვანე თოვლი, ვარდისფერი თოვლი, შავი თოვლი, ჭიათურის გარდა არავის ასად მე მგონი. დილით მრავალი წელია თეთრი თოვლი არ გვინახია რა. ერთი და მე მეორე. აი ქალბატონ მარინეს ეკიმს ძალიან კარგი ლექსია აქვს. აი ქალაქში შავ თოვლზე? შავ თოვლზე? ისფერი თოვლით გალაქტონისფერი თქვენ დაწერეთ შავ თოვლზე? დიახ, ისმენები ტელემაყურებლებს ჭიათურიდან მე ვიტყვი რომ ჭიათურას მადანი ექცა სასჯელად იმის მაგივრად რომ იგი ყოფილიყო სიმდიდრის წყარო. რატო ვისი დამსახურებაა ეს რომ ექცა ჭიათურას მადანი სასჯელად? თავრობის ხელისუფლების
მთავრობის. რა შუაშია მთავრობა? იმ შუაშია რომ ეხანა ვამბობდით ეკონომიკა უნდა ვითარდებოდესო. აქ ამ მადანს მოიპოვებენ აუცილებლად გაიტანებენ ჭიათურიდან. ეს არ დარჩება გაუტანება მოპოვებას მისას და დამუშავებას აქვს თავისი მკაცრი კანონები და წესები. ამ წესს არ იცავს არავინ. და მე მთავრობას რაში უნდა აწყობდეს რომ წესები არ დაიცვას? რაში უნდა აწყობდეს რომ მთავრობის შემოგზავნილია ეს კოოპერატორები, რომელსაც აქვთ ფართო უფლებები მიცემული როგორც უნდათ ისე მოექცენ მოსახლეობის ნებას სურვილს კაპიკად არ აგდებენ. ვისაც არ უნდა კითხო ვინ ხარ, რა ხარ, ჯერ არ გეტყვის ვინ არის, ვისი არის, რას აკეთებს. მე ყოველგვარი წესის, კანონის დარღვევით აკეთებს იმ გადახსნას, მადნის მოპოვებას, დამუშავებას და არაფერი სარგებელი გარდა ამ მერიის თანამშრომლებისა და მერიის გამგეობის ასე ვთქვათ, ამათ აქტის შემოსავალი და მიღებული მოგება იქიდან და თვითონ ჯორჯიან მარგანეც მეც არავის მოსახლეობის გაჩანაგება მიდის. დაიხურა უკვე რამდენიმე სოფელი, სადაც ღია კარიერული წესით მიმდინარეობს მადნის მოპოვება, ის სოფლები უკვე განადგურებულია, გაჩანაგებულია. ჰაერი აღარ არის, წყალი აღარ არის, საძოვარი აღარ არის. იქ არსებობის საშუალება აღარ აქვს მოსახლეობას. გზები გაფუჭდა და სულ ყველაფერი. 37 ჯერ არის ჰაერის დაბინძურება. როგორ შეიძლება იარსებოს იქ ადამიანება? ეკონომიკას ჩვენ რისთვის ვავითარებთ? მოსახლეობამ რომ იარსებოს და ერი გამრავლდეს. აქ ერის გაჩანაგება მიდის. ჭიათურაში მოსახლეობის განადგურება მიდის. მალე ეს რაიონი ალბათ თავის სოფლებიანად დაიხურება. აქ არსებობა აღარ შეიძლება. მესმის სხვათა შორის განაცემის დაწყებამდე ქალბატონ დაგიბრუნდებით, იყო გარკვეული შეთავაზება ჭიათურის მერთან და თუ მას ექნება სურვილი მიიღოს გადაცემაში მონაწილეობა, ან მოვიდეს პირდაპირ ეთერში შეუძლია, ან მე შემიძლია დაუკავშირდე და ჭიათურის მერი კაბინეტში კი არ უნდა ისდეს. და ხელე მუხლებ დაკაბიწებული ვალინკებ ჩასმული უნდა დადიოდეს იმ სოფლებში და იმ სადაც არჩევნების წინა დღით მიდიოდა და ხმამომეცით ითხოვდა. ეხლა ნახოს რა სიტუაციებია იქ. არაფერს არც გზაზე ბიზრუნავს, არც ზრუნავს არც აერზებს ერთი მერი ისე არ გამომდეს რომ მე ვიცავ ბერიზამს და მარტო მერი ქალბატონო დაგიბრუნდებით და თქვენ ამბობთ ლექს შავთოვლზე ხო პირობითად რომ ვთქვათ დიახ ჭიათურაში იშვიათად გაივლის ქალი უკან რომ რჩება უნაზესის უნამოს კვალი მიდის ქალი და მიკეკლუსობს სიზმრებით თვალი მიაცილებენ მას გაზადაგზა ქალების თვალნი პირის საბნად რომ არ იყო თამდილი წყალი მიდის ქალი და მინარნარებს აივლის აღმარts შვიდება უკვე შორს დატოვა მოშორნე თვალი ამ დროს კი გვერდით ამოულის გუგუნით კრაზი და წაეშლება ქალს სახეზე ღიმილი ნაზი მანქანა მიგი საზღარი კვამლით დაფარა ჭიათურაში არღის ხო არღის პირის დაბანა ეს მინდოდა მე ჭიათურაში პირის დაბანა თქვენ ექიმი ხართ როგორც ვიცი ხო პროფესორი ექიმი ვარ მე იმის თქმა მინდა რომ მაგანომი ძალიან აბინძურებს ქალაქს. ყველგან არის დაბინძურებული ქალაქი ესა ჰაერი. 21 საუკუნეა და ეს თანამედროვე მსოფლიოს პრობლემაა. თბილისშიც, რუსთავშიც, ბათუმშიც, მაგრამ ჭიათურას ემატება მანგანუმი, რომელიც მცირე დოზებით აუცილებელია ორგანიზმში მისი არსებობა, მაგრამ ჭარბი რაოდენობით უკვე დაავადებას იწვევს. განსაკუთრებით სასუნგგზების ანთებით პროცესებს მოგეხსენებათ პნევმონიები, ქრონიკული ბრონხიტები, მანგანოკონიოზის დაავადების ერთ-ერთი ნოზოლოგია არის, რომელიც პროფესიული დაავადება და ცენტრი იკვლევდა ამ დაავადებას და მკურნალობდნენ ჩვენი ანუ მომატებულია ონკოლოგიური დაავადებები ჭიათურის ონკოლოგიურიც მომატებულია სიზავთა დაავადებებიც მომატებულია ნერვული სისტემის დაავადებები როგორც არის მაგალითად ზოგადად გამოვლინდება ვეგეტონალური დაზიანება გასაგებია, მაგრამ მე და ხო მეორე მხარეც აქვს, წეღანაც ვიკითხე მე ეს და ეს კითხვა კიდე უნდა დავსვა. მე როგორც ვიცი, ჭიათურის მოსახლეობის უმეტესობა სწორედ ამ მაღაროებში არის დასაქმებული, ხო? თუ კი ეს წარმოება არ იქნება, რა იქნება თქვენი შემოსავლის წყარო? მოდით მე ამ ფლანგზეც გადმოვალ. აი, გაჩერდა ეს საწარმოები, რა უნდა იყოს შემოსავლის წყარო? არაფერი. ესე იგი უნდა იყოს, ხო? და უნდა იყოს. იყო ჩვენი მამა და მარჩენალი. ჭიათურმანგანუმს რაც შეეხება, ჭიათურმანგანუმი იყო ჭიათურის საზოგადოების მამა და მარჩენალი. სხვა ესე იგი 25 მე ამნაირ საქართველოში არ მსურს რომ ვიცხოვრო. მე მინდა ვიცხოვრო იმ საქართველოში, როცა 25 წლის წინ ფაბრიკა ქარხნები მუშაობდა, მსუბუქი თუ მძიმე მრეწველობა, ეკონომიკა ყვავოდა. ხო მუშაობს ახლა
აი მაღარა ხო მუშაობს და ცუდია ეს? არა, ცუდი კი არა, კარგი არის, მაგრამ მაღაროში ვინც მუშაობს, იმას არ აძლევენ იმ დამსახურებულ ხელფასებს, რაღაც მიზერულს გადაუგდებენ და ეგ არის. დიახ. ეს ვინ უნდა მოაგვაროს ეს? ეს ვინ უნდა მოაგვაროს და ჭიათურ მანგანუმმა უნდა მოაგვაროს. და ზევით მთავრობამ, მაგრამ ყველაფერი სიგლახე მთავრობიდან მოდის, ზევიდან მოდის ყველაფერი სიგლახე. მთავრობა რა შუაშია ეს ხო კერძო კომპანიებზია საუბარი? კერძო მე კარგად არიან ჭილში ჩაფლული და როგორი კერძოა. ჭილში ხო ყველა არის მე ჩართული. ჩვენი დეპუტატი მაგალითად მათქმევნეთ რა მინდა რომ ბოლომდე ვილაპარაკო. დეპუტატი ჯერ გამგებლის თანამდებობისთვისაც შეუფერებელი იყო სულხან მახათაძე. მერე ჩამოვიდა კვირიკაშვილი გადაუსვა თავზე ხელი და დეპუტატის კანდიდატად წარმოადგინა. რა გააკეთა? არ მახსოვს, აგერ არიან საზოგადოება ჩემზე უკეთესები. მაგას ჭიათურის საჭირბოროტოს საკითხებზე იქ ხმა მოეღოს და ტრიბუნასთან მისულიყო. ის ზის პარლამენტში თვლის ბუზებს და ყლაპავს. მეც აბარა არაფერს აკეთებს და მე არ მინახავს დეპუტატს. მე არ მინახავს მაგი პარლამენტზე ტრიბუნასთან მისული რომ აუცილებელი არ არის ტრიბუნასთან მივიდე. არა, მე არაფერს აკეთებს. მე ვერ მივისწარი კაბინეტში რომ მივიდე. მე ვარ რეგრესის პენსიონერი. უსაშველოდ მიჭირს კი ბატონო, მიმდინარეობს ღებულობ რეგრესის ფულს, მაგრამ 7 წლის და 3 თვის მისაღები მაქვს. რატომ გამიჩერეს ის თუ მომწეს, თუ არ მეკუთვნოდა, ეს საიდან მომწეს მიმდინარე? მაგრამ ეს ისევ კვირიკაშვილის გუნდმა და პარლამენტარებმა შეჭამეს ეს ჩვენი რეგრესის პენსიის 7 წლის და 3 თვის პლუს 6 თვის გასასვლელი. იძულებული გავხდი მე უკვე უფასო სასადილოში იქ ვღებულობ კვებას. რადგინდა მე ეს უფასო სასადილო არის მავანის და იმ სასადილოს მომსახურე პერსონალის ფულიშოვნის დიდი ხვრელი. უხარისხო სადილები ქვენი ხმა არის მის ეთერში და მოვალ თქვენთან. უხარისხო სადილები თუ გააპროტესტე ფიზიკურად გეხებიან. რა ვიცი ახლა პროტექცია ფიზიკურად გეხებიან. ფიზიკურად აი გეხებიან ახლა მე რო თქვენ შეგეხოთ ესე გეხებიან ფიზიკურად რა. აბა გეკაჩებიან და რატო ამ ხმას რატო იღებო? თუ დემოკრატია და ამის დამტკიცება შეგიძლია? როგორ არ შემიძლია კაცო გასული წლის ზაფხულზე უნებლობის ცენტრს მივმართეთ ჩვენ ქუთაისში ამოვიდა ყველაფერი ჩვენ რაც ვიცოდით იმაზე მე 5 ჯერ მეტ იმან დარღვევები აღმოაჩინა იმ სასადილოში ასე იყო ეხლაც 2 თებერვალს ხო და მე დაიქირავეს ვიღაცეები ესე იგი ერთი კოვზის სუპირო ზედმეტი დაუსხან ხო და ესე იგი ჩვენ ორ ქალს მე ძალიან ცუძღეში ვყავდით ჩვენ ესა ესენი არიან ეს ეკა კობერიძე ბორმანიჩის დიშვილი და დეიდა წავიდა მაგრამ დეიდა რო წავიდა ისიც უნდა მიყოლოდა თან აი თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს თუ იქ გექცევიან ფიზიკურად პასუხები მინდა ჯერ თუ რა დაწერილი სასამართლოს ისევ ეგ მოიგებს სასამართლოს ფული აოხრია და ქეჩაყრისი იქა აბა ეს ქვეყანა არ არის არ შემდგარი ქვეყანა არის ეს ეხლა მე ვატყობ რომ აქეთ ფანგი ასე ვთქვათ იცინის ასე ვთქვათ რიტორიკულად ბატონიშოთან არ გეთანხმებათ. მოი თქვენ მითხარით, რატო იცინით და მე დაუბრუნდები ბატონიშოთან. რომ თქვა, ახლა თითქოსთან პატარა კაცსა როდის გასწია მართალი. ყველას გვაქვს საშუალება ჩვენ ბევრი ბატონოვანო. ეს ამ ქალბატონმა რას თქვა და თქვენ რო უთხრათ რომ იჩივლეთო. თითქოსთან პატარა კაცსა როდის გასწია მართალი ტყუილად დაკარგავენ დროს, მაინც ვერ გაიმარჯვებენ სამართალი საწყალ ხალხისთვის ნამდვილად არ არის. ერთი სათქმელი ესა მაქვს რომ ჩვენმა გამგებელმა დაიწყო გარეთ მოვაჭრეების ბაზარში შესვლა. არა, ზრდილობიანად ვთქვათ. არა, უკეთესი არ არის რომ ვაჭრობა ბაზარში იყოს და არა ქალაქი დალამდება. გეტყვით ბატონოვანო. ეს ძალიან კარგია ქალაქი თუ გასუფთავდება მეჩი და სხვა ნაკლი აღარაფერი ექნება ქალაქს, მაგას რა ჯობია, მაგრამ ასეთი ცუდი ბაზარი არც ცედ რაიონს არ აქვს. სკამები არ არის ბაზრებია სხვა რაიონებში. სულ ყველგან ვიცი, სულ ყველგან ჩემო ბატონო, სად არა ვარ ნამყოფი. მე ჩამომითვალეთ, სად იყავი და ყველას გეტყვი და როგორი ბაზარია.
ხო, ჩვენთან თუ აგადახურული ერთადგზე ბაზარი, სკამებს ვერ ნახავ, მაგიდებს ვერ ნახავ. ხო და შედით ბაზარში, გინდა წუნწუხში, ბოდიში ამ სიტყვებისგან გარეთ ყოფილან ეს ხალხი და ის სურსათი გარეთ ქონებიათ, გინდა შიგნით შესვლან ერთ და იგივე მდგომარეობა ტრიალებს, ტალახში არიან, ტალახში ვისურებით. ხო და მოაწესრიგონ გენაცვალე ის და მე თუ აღარ შევლენ, მე ან დავაჯარიმოთ ის ხალხი ან რაღაცა და კი ბატონო, მე მგონი მაპატიეთ და დაგიბრუნდებით ისე მე მგონი იმ ფონზე რასაც ქვია ჰაერის დაბინძურება, ის ბაზრის პრობლემა მეტნაკლებად ლაითია, მე ასე მგონია, ხო? რაღაც ის თქვა გინოდათ ბატონო შოთა და მე მითხრეს გააცების დაწყებამდე რომ სამი სოფელი რამდენიმე დღე არის გაფიცული და მინდა დავრეკო ამ ადამიანებს. კი ბატონო. ახლა ისევ ეკოლოგიაზე რო დავბრუნდეთ, მინდა გიჩქაროთ. ხო, მაგრამ მოდი ისაც ვთქვათ, რომ მარტო ეკოლოგია არ არის, ძალიან ხშირად ადამიანები იღუპებიან ჭიათურის მაღაროში და ესაც პრობლემა არის, ანუ შრომა რომელიც კლავს. ძალიან ბევრი პრობლემაა. ადამიანის დაღუპვა არა მხოლოდ დაბინძურებული ჰაერისგან მომდინარეობს, არამედ მძიმე შრომის პირობებისგან და ხშირ შემთხვევაში ურთულესი შრომითი მდგომარეობიდან იმ შრომისგან, რომელიც ამ ადამიანს უწევს მაღაროში. მაგალითად, გვირაბგამყვანი ასრულებს ძალიან მძიმე სამუშაოს. მას უნდა იცოდეს 6 სახეობის პროფესია, უნდა შეითაფლოს 6 სახეობაში უნდა იყოს გაწაფული. და როცა ამ ხელა სამუშაოს ასრულებს, მას არ შეიძლება ჩემი აზრით რომ 800 ლარი და 700 ლარი და 900 ლარი ქონე ხელა. ეს ვინ უნდა დაარეგულიროს? ეს უნდა დაარეგულიროს ხელმძღვანელ კერძო კომპანიები, გასაკვირველია. შრომის კოდექსი უნდა კონდეს ისეთი. შრომის კოდექსი უნდა კონდეს ისეთი რომ შრომის პირობები იყოს დაცული, მაგრამ რაც შეეხება სახელმწიფო ანაზღაურებას, ეს უნდა მოხდეს რა თქმა უნდა კომპანიის მიერ. მით უმეტეს ჩვენ ვიცით რომ ისეთივე ხელფასი აქვს, როგორც 2012 წელს, როდესაც ლარის კურსი დოლართან მიმართებაში იყო 1.75 ან 75. გასაგებია, მე თან დავრეკავ აი ამ სოფელს გისმენთ სანამ დაირეკება. აი მაუწანებლო პიროვნებამ გამოიწვია კიდე აი სამი სოფლის გაფიცვა და გზა არის გადაგეცემა. აი ხო რეკავ მე სწორედ მან დაირეკება, მანამდე ვისაუბროთ. სახლამდე ვერ მედიან, უხლებამდე ტალახი. სტომარე ვერ მიყვანია. ალო, გამარჯობა. მოგესალმებით, მე ვანო ვარ, პავლეაშვილი, ტელეკომპანია იბერიადან. ტელეკომპანია იბერიადან გირეკავთ. პირდაპირ ეთერში ხართ თქვენ სამი სოფელი ხართ გაფიცული, ხო, როგორც ვიცი? დიახ. აი იქნებ მიამბოთ რა ხდება, რატო ხართ გაფიცულები და რა საპროტესტო? ეხლა გეტყვით, ეს მოთხოვნა გეტყვით ეხლა. ჩვენ არა ვარ სამი სოფელი ვარ გაფიცულები? დიახ. ალო, დიახ. გისმენთ, ისაუბრეთ. გვირეკავთ საპროტესტო აქციაზე ვარ, დაგვირეკავთ, ხო? დიახ, გისმენთ. მოვიშენეთ ეხლა ყურადღებით. ერთი კვირა არის უკვე თითქმის არ ვიცი ეხლა თქვენ როგორ ერკვევით იმაში ტერიტორიებში. ჩვენთან აქ კვირის ხეობაში ვდგევართ სამი სოფლიდან. მოსულის უყელა. აპროტესტებთ იმაზე, ვართ სულიად კლიენტად 200% გაუსაზრდით სიტუაციაში. სახლამდე ვერც ავტომობილი ძირითადად ვართ, ვერც ტექნიკები ვართ. აშკარად აი საზებრად დაზარალებული ვართ ჯორჯიან მანგანიძისაგან. და ეს რაში გამოიხატება კონკრეტულად ეს დაზარალება? დაზარალება გამოიხატება იმაში, რომ ვერც საბერბოდო საშუალებით ვერანაირად ვერ მივდივართ სახლამდე, საკუთარ ეზომდე. ხალხი, რომელიც ასეული წლებია აფრთხურობს, სინაბრებიდან მოყოლებული. დიახ. კისრამდე ტალახი ყველანაირად შეუძლებელია. რომ მოგზაურობდეთ და ნახავდეთ თქვენი თვალით კიდევ უფრო კარგად დარწმუნდეთ. კისრამდე ტალახი ეხლა როცა შემოთხოვდა ზამთარია და სული ამინდია კისრამდე ტალახი მე ეს კისრამდე ტალახი რომ გაშლება გზები გადაიზრდება ისეთ სადიღარ წელში რომ სულ შეუძლებელი არის. დიახ. და რა სიტყვა და ვისგან გამოვხატეთ ჩვენი პროტესტი არ გვეკარება არც ქალაქის ხელისუფლება არ გვეკარება არც ჯორჯიან მანგანიძის ხელისუფლება არანაირი წარმოადგენა ჩვენამდე არ მოდის გუშინ იყო ერთადერთი დღე დილით ჩვენი დეპუტატი მოვიდა და მე სახამოზე მოვიდა ქალაქის მერის მოადგილე თვითონ ბატონმა მერმა ალი კადრა და ჩვენამდე ვერ მოვიდა
ხო მოვიდა წარმომადგენელი აუცილებელია მერი მოსული ხო? მოვიდა წარმომადგენელი, მაგრამ მაინც ჩვენი არჩეული არის, ჩვენი ხელისუფლება არის და ვიდოდა რომ მოსულიყო, თვითონ მე გამოიერო გვიან გამიცო. და რა სიტყვით თქვენ? თქვენ რა სიტყვით? ჩვენ ვიტყოთ იმას, რომ უნდა შეკეთდეს ჩვენი გზები. უნდა შეკეთდეს კი არა, უნდა გაკეთდეს ახალი, იმიტომ რომ განადგურებულია ინფრასტრუქტურა თავიდან ბოლომდე. დიახ. და რამდენ ხანს აპირებთ ამ პროტესტის გაგრძელებას? ვაპირებთ იქამდე სანამ არ დაიწყება, სანამ არ გადავიდნენ რეალურ საქმეზე. ჩვენ მაგათი შენაპირები აღარ გვინდა, უკვე აღარ აინტერესებს არავის, იმიტომ რომ აფშის და უსხის მოტყუებულები ვართ. ადრეც იყო ასეთი აქციები, მოვიდნენ, ეხლა დავიწყებთ ოქროში. მე პროექტი უარდება, ეკიფიჩა ჩავარდა პროექტი. მე თენდერში ვიღაცა ვერ გაიმართა. მე ეს კიევის ხელისუფლება, ქალაქის ხელისუფლებას აწიწმიდა და იმას აბრალის. მე ისოა ამაზე იქნება შედა მერაფერსონაში აროდა აი ყოველდღე ბოლომდე მაინში მოჩენილები და ყველანაირ გამოკვლევაში დაჭერილები. გასაგებია მესმის. ესე იგი თქვენ ითხოვთ რაიონის ხელმძღვანელობასთან კომუნიკაციას, ხო, როგორც მე მივხვდი? მოიცინეთ, ჩვენთვის არა, დიდი მნიშვნელობა რაიონის ხელისუფლება გაგვიკეთეს, სამწასო კომპანიის ხელისუფლება გაგვიკეთეს. გაიგეთ, ჩვენ შედეგი გვაინტერესებს, ზოგი არაფერი. გასაგებია მესმის. მესმის ბატონო, მესმის კი ბატონო, თუ გაქვთ რამის თქვა კიდევ თუ გნებათ? თორდა და კიდე რა ეს რა ვიცით რა არის? ხა არა, ვიცით რა ამბობ რომ ჭიათურაში კლიენტ გაჩერდეს ამ კომპანიის მუშაობა. კი, მაგრამ რაღაც სტანდარტები ხوارშებული. ჩვენ რო გვარგებს ხელისუფლება ყველანაირ ევროპულ კანონზე და გვახურებს რაღაცებს თავზე. არ მინდა ეხლა მაგაზე ცოტა საუბარი. რაღაც სტანდარტები ხوارშებული ამის წარმოების და მუშაობის ისე ხوارა შემოგივარდეს ბანკების შეულებაში მოთხრის მოთხარი ყველაფერი და იქ ნიკოზის 200-იანი ხეები განადგურდა მე აკაცია და გოსწონია მაგალითად დააკარგა და როგორ კერძო საკუთრებაში როგორ შემოდის კომპანია? როგორც აფიტობის სიმძიმის ბანკარა დავიწყებია რომ გაივლის როგორ შეიძლება? გასაგებია და კერძო საკუთრებაში როგორ გასაგებია. კი ბატონო, გასაგებია, მადლობა, დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი პრობლემების შესახებ. დაგემშვიდობებით, მადლობა. ახალგაზრდებო, რა სიტყვით, რა ხდება ჭიათურაში? ყველა ჩაერთვით რა. კი ბატონო, აქტიურები იყავით ცოტა. თქვენ მაპატიეთ, თქვენ მეუბნებით, რომ აი ჩვენ ზრუნავთ ჭიათურაზეო და აი ესე ზრუნავთ სიჩუმით. მანამდე რაღაცას ვიტყვი, რომ როდესაც ჭიათურის პრობლემებზე არის საუბარი, არ შეიძლება აღინიშნოს დეგრადირებული ნიადაგები, რომლებიც აქამდე ჯერ არ გვიხსენებია. რამდენიმე წლების განმავლობაში წარმოადგენდა ერთ-ერთ მთავარ პრობლემას ქალაქ ჭიათურაში დეგრადირებული ნიადაგები. საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული 2007 წლამდე დეგრადირებული ნიადაგების ფართობი 200 ჰექტარზე მეტი იყო და ჯორჯიან მარგაენძის გააქტიურების შემდგომ უკვე ეს მაჩვენებელი ერთიამდეჯერ გაიზარდა და რა თქმა უნდა ამ პატარა ქალაქისათვის ეს ძალიან დიდი მაჩვენებელი არის. ჩვენ ვართ ახალგაზრდები. აი ამის პრობლემა რა იქნება? შედეგი რა იქნება ამ დეგრადირებული ნიადაგების? გვინდა სუფთა გარემოში ცხოვრება, როდესაც ქალაქში არის გაუდაბნოების უდიდესი პრობლემა. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი მოგვარებული იქნას, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ამას ასე ვერ შევძლებთ, ამაზე დგას დიდი სხვა კომპანიები და მე ვფიქრობ, რომ კონკრეტულად ამ საკითხზე უნდა ვალდებულება დაიკისროს ჯორჯიან მარგანეს, რადგან გარემოს დაცვითმა სამინისტრო მას დააკისრა ვალდებულება, რომ მარგანუმის მოპოვების შედეგად იქნას ამ ნიადაგების რეკულტივირება. ეს რეკულტივირება რას გულისხმობს ზოგადად ახსნი, რომ მარგანუმის მოპოვება სანამ დაიწყება, უნდა იქნას ეს სასარგებლო ფენა ცალკე დასაწყოებული, ამოღებული. შემდგომში უკვე ის ფენა, რომელიც არ არის სასარგებლო, ცალკე უნდა იქნას ამოღებული, ანუ შემდეგაც უნდა დაიწყოს. ანუ რაღაც ნორმებს, არიცავს ნორმებს, რაც იწვევს სწორედ იმ პრობლემებს, რაც დღესდღეობით ძალიან ჭარბად დგას ჭიათურაში. რა თქმა უნდა, ეს ქალაქი წარმოადგენს მარგანეცის ერთ-ერთ ქალაქს და რა თქმა უნდა ჩვენც გსურს რომ ვიცხოვრთ მაღალგანვითარებულ ქალაქში, ეს შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა მარგანეცის მოპოვების შედეგად თუ დაცული იქნება ის ნორმები, რაც რისი ვალდებულებაც რა თქმა უნდა ამ კომპანიებს შენ რომელ კლასში სწავლობ? თუ არ ვიცი, მე-10 კლასში აპირებ, აი როდესაც დაამთავრე წეღანაც ვკითხე, ხო, სხვას, რომ დაბრუნდი ამ ქალაქში და კი რა თქმა უნდა ვაპირებ დაბრუნებას და მე ხელს არ შემიშლის ის პრობლემები, რაც დღესდღეობით ამ ქალაქში დგას, რადგან მე პირადად იმ თაობას მივეკუთვნები, რომ
რომელიც ერთიანდება ჭიათურის მომავლისათვის, რომელიც დაიცავს და რომელიც იცავდა და მომავალშიც დაიცავს ჩვენი ქალაქის, რადგან ჩვენი ქალაქის მდგომარეობას, რადგან ეს არის ჩვენი მშობლიური ქალაქი და რთულია მიატოვა და ასე წახვიდე რაღაც ამ პრობლემების გამო. თუმცა მიგრაცია დღეს გაზრდილია, ხო? ბავშვები, აი და წავიდნენ, რატო წავიდნენ თქვენ როგორ გონიათ სხვა თაობები? მე თქვენთანაც მოვალ ყველასთან, ასე რომ ჩემი აზრით ზუსტად იმის გამო, რომ დღესდღეობით არ არის პირობები, რომ დარჩნენ, გააგრძელონ სწავლა და კარგ პირობებში, გარემო პირობებში იცხოვრონ. ამის გამო ძალიან ბევრი, როდესაც დაამთავრებს სკოლას, მიდიან უნივერსიტეტებში, იღებენ განათლებას და აღარც ფიქრობენ, რომ აქ დაბრუნდნენ. აი შენ რას ფიქრობ, დაბრუნდები თუ არა და საერთოდ რას აპროტესტებ? აი პროტესტი რაზე გიჩნდება, როგორც ამ ქალაქის მოქალაქეს მკვიდრს? ზოგადად პროტესტი მიჩნდება იმაზე, რომ როდესაც ესეთი ძვირფასი წიაღისეული მანგანუმი მოიპოვება ჩვენს ქალაქში, ესეთი ცუდი მდგომარეობა არ უნდა იყოს და აი ცუდი მდგომარეობა რატო არის? გავიგეთ, რომ ის დაბინძურებულია მდინარე, ხო? ამას გულისხმობ ჰაერი. ამას გულისხმობ ცუდ მდგომარეობაში თუ კიდე არის სხვა რაღაც პრობლემები? კი, როგორ არა, თუნდაც რომ დაბრუნდნენ წასული ადამიანები აქ არა იქნებათ პერსპექტივა იმის, რომ დასაქმდნენ და თავი ირჩინონ. შესაბამისად ესეც ერთ-ერთი ფაქტორი არის, გამოც არ მოდიან. გასაგებია. კი ბატონო, აი ბავშვებს უნდათ და მე იმ ქალბატონს უნდა დავამთავრებინო, ამბობდა წეღან. კონკრეტულად მე მინდა დაიკავე მიკროფონი და შეგვიძლია ისაუბრო. კონკრეტულად მე მინდა აღვნიშნო ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ზონა ჭიათურაში. ეს ყველაფერი ერთად გამოწვეულია მანგანუმის არასწორი მოპოვების, ტრანსპორტირების და ეს საიდან მივხვდი, რომ ამისგან არის გამოწვეული? ვინ გითხრა? მე ცოტა ვიინტრიგებ ახლა, ხო? იმიტომ რომ შენი ასაკისთვის კი მე მესმის, რომ დღეს განვითარებული თაობაა და ასე შემდეგ. ეს კვლევებიც არის ნათაძის სახელობის საინტერესო სიგენის და სამედიცინო ეკოლოგიის სამეცნიერო კვლევითმა ინსტიტუტმა ჩაატარა ატმოსფერული ჰაერის კვლევები ჭიათურაში, რომლის მიხედვითაც მანგანუმის ორჟანგის შემცველობა დასაშვებ ნორმაზე 37-ჯერაც კი აღემატება სრულად დასაშვებ კონცენტრაციას. ასე რა თქმა უნდა, განპირობებულია ყველაფერი ამის შედეგად, რაც ზემოთ აღვნიშნე. ასევე ჩვენ ხელთ გვაქვს ქართულ-ამერიკულ-უკრაინული კვლევები, რომლის მიხედვითაც ზოგიერთ ადგილას 237-ჯერაც კი აღემატება ეს შედეგი სრულად დასაშვებ კონცენტრაციას. და ეს განპირობებულია, რა თქმა უნდა, არასწორი მოპოვების, ტრანსპორტირების დროს წარმოქმნილი და გაფრქვეული მტვრის შედეგად, რომელიც სრულდება ქალაქის ტერიტორიაზე და მაუარესებს მოსახლეობის სანიტარულ-ჰიგიენურ გარემოს. ასევე მინდა აღვნიშნო ჭიათურათა კავშირის, ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულოს, ჭიათურის სტუდენტური კავშირის მიერ ჩატარებული ანკეტური კვლევები ჭიათურის მოსახლეობაში, სადაც ერთ-ერთი თემა იყო ატმოსფერული ჰაერი. შედეგები კი ასეთი იყო. მოსახლეობის 90%-ზე მეტი აფიქსირებდა, რომ მდგომარეობა არის საგანგაშოდ ცუდი. და ძირითად პასუხისმგებლობას აკისრებენ კოოპერატორებს, ჯორჯიან მანგანუმს და ადგილობრივ თვითმმართველობას. რაც რა თქმა უნდა მოსალოდნელიც იყო, როდესაც ჩვენ ამ ანკეტურ კვლევებს ვიწყებდით. ამ ყველაფრის გამო ჭიათურის მოსახლეობაში ხშირია სხვადასხვა დაავადებები, კერძოდ ქრონიკული ბრონქიტი, პნევმონია, ტუბერკულოზი, მეხსიერების დაქვეითება და ეს ჩამონათვალი აქ არ წყდება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დაავადება არის. მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ჩვენ მივიჩნევთ, რომ აუცილებელია დაუყდეს მუდმივი მონიტორინგი დასახლებულ პუნქტებში ატმოსფერულ ჰაერში მანგანუმის ორჟანგის შემცველობაზე. ასევე აუცილებლად მიგვაჩნია, რომ რეგულარულად მოხდეს ქალაქის ქუჩების გადარეცხვა და კიდევ ერთი რაც ჭიათურის ახალგაზრდობა და ზოგადად ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულო ვიბრძვით, ეს არის რომ მოხდეს ზესტაფონის მმართველობით მანგანუმის ტრანსპორტირება რკინიგზით, რაც განტვირთავს ქალაქს და აბა დღეს როგორ ხდება? ქალაქის ცენტრალურ ნაწილზე გაივლის დატვირთული ავტომანქანები, რომლებიც არ არის გადახურული, ანუ სპეციალური მანქანები. დარღვევა არის? დარღვევა არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს მტვერი არ უნდა ვრცელდებოდეს ჰაერში და არ უნდა იწვევდეს მის დაბინძურებას. პირდაპირ ქალაქის ცენტრზე გაივლის, ჩვენ ფოტოებიც გვაქვს დაფიქსირებული ცენტრალურ ნაწილზე, კერძოდ პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც გაივლიან ეს გადაუხურავი მანქანები, ესე რომ ვთქვათ, და ვთვლით, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება და წინ გადადგმული ნაბიჯი, თუ მანგანუმის ტრანსპორტირება მოხდება რკინიგზით.
განიკურთება ქალაქიც და მდგომარეობაც ვფიქრობთ რომ რაღაც წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ამ პრობლემების მოგვარების მხრივ. გასაგებია, მადლობა. აი ყველამ გამოთქვით თქვენი აზრი და მე უფროსებს დაუბრუნდეთ. 30 მარტს ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულომ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან, რაც ჩვენი მხრიდან ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია და ამ შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ იმ არსებულ პრობლემებზე, რაც დღეს გვაქვს ჭიათურაში. კონკრეტულად მე ვისაუბრე ნატო ვაჩანის ქუჩაზე არსებულ პრობლემებზე და რაზეც ეხლაც გავუმახვილებ ყურადღებას. ამ ქუჩაზე ვცხოვრობ მე. ქუჩაზე ვცხოვრობთ 13 ოჯახი, 50-ზე მეტი ადამიანი. ჩვენი საცხოვრებელი ტერიტორიის გვერდით არის ცენტრალური დამყვანი ფაბრიკა, სადაც ხორციელდება მარგანეცის გადამუშავება და შემდგომ აქედან გამოაქვთ ეს მარგანეცი. საწარმოს ყავს რამდენიმე ტონიანი მანქანები, რომლებიც იმ გზაზე გადაადგილდებიან, რა გზაზეც მოსახლეობას გვიწევს გადაადგილება. გზას საშინელ მდგომარეობაში და ზამთარში ფიზიკურად ვერ გაივლით. ლამის ტალახში ცურავს ადამიანი. ესეთი მდგომარეობა არ არის მარტო ჭიათურის ქუჩებში. ასეთი მდგომარეობა შუქრუჯი, ითხვისში. მაგრამ კონკრეტულად ამ ქუჩაზე ვამახვილებ ყურადღებას. ასევე ძალიან საშინელი მდგომარეობა. როგორც ვიცი, მარგანეცის გადამუშავების შედეგად რჩებათ გარკვეული რაოდენობა მარგანეცი, რომელსაც კუდებს ეძახიან. ამ კუდებს კი იმ ტერიტორიებზე აგროვებენ, სადაც თავისუფალ ადგილს ნახავენ, უკვე მთებად არის ქცეული, მთას გავს მართლაც. ვინ არღვევს ამ შემთხვევაში, არ ვიცი, კანონს, ნორმებს, ვინ არღვევს? მომპოვებელი. რატომ? მე ვიცი რომ დააჯარიმა სახელმწიფომ 400 მილიონი. უმარტივდებათ ეს, მეც ვიცი რომ მილიონობით თანხას იხდიან იმის გამო რომ თუნდაც ყვირილას აბინძურებენ. და ესე ვთქვია, დაბინძურებაში იხდიან, რომ დააბინძურონ თანხას ამიტომ იხდიან? მათ უღირთ ეს, უღირთ. ჩვენ არ გვიღირს, წარმოიდგინეთ, ზამთარში ის რომ ოდნავ სიო და ქარი თუა, ეს მარგანეცი უკვე ქარბორბალას ავიტრიალებს. ჩემთან პირადად ჩემი ბიძაშვილი სახლში ვერ მოდის სტუმრად, იმიტომ რომ ცუდად ხდის ეს აერი. აქ ცხოვრება აღარ შეიძლება. კი, მომხრე ვარ იმის, რომ რა თქმა უნდა განვითარდეს ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი უნდა მოხდეს წესების დაცვით. არ შეიძლება უკვე წესებს რა არიცავს ეს კომპანია, ვისი ბრალია ეს? აი თქვენ ახალგაზრდები რას ფიქრობთ? კომპანიის ბრალია. მიკროფონში თორე ისე არის მის. კომპანიის ბრალია რა თქმა უნდა. რატო არიცავს კომპანია წესებს და იმიტომ რომ ასე უფრო ხელსაყრელია მისთვის, რომ უფრო მეტი თანხა დარჩეს. მაგრამ ჯარიმა ხო აჯარიმებს სახელმწიფოს? ჯარიმა 360 მილიონი ქონდა თუ არ ვცდები. მიკროფონში ხალბატონო 360 მილიონი ქონდას დაახლოებით. ან ურჩევია რომ ეს ჯარიმა არ გადაუხდიათ. არ გადაუხდიათ და დღემდე გადაუხდელია ეს თანხა. ამ კითხვას რო სვამთ, რა პასუხს იღებთ ხოლმე? რატო არ გადაუხდია, რატო არ იხდის? თუ დაგისვამთ. შეჯერობით ვერ მივიღეთ. ვის დაუსვით ეს კითხვა? მუდმივად ვკითხულობთ მაგას და ადრე სამინისტროშიც ვიკითხეთ ეგ და პასუხი არ აქვს. არა. და მე ვფიქრობ ასევე, წახან დასვით თქვენ კითხვა იმის შესახებ, კარგია თუ არა ეს მოპოვება და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია რომ მანდანს მოვიპოვებდეთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე და თუ არ გამოვიყენებთ, ამ შემთხვევაში გამოუყენებელი სიმდიდრე სრულად ფუჭი და ძალიან ცუდია და უბრალოდ მე მინდა იმის დამატება, რომ დეგრადირებულ ნიადაგებზეც ვისაუბრეთ. ახლა რეკულტივაციას არ აკეთებენ ნიადაგისას, რამაც რამდენიმე წლის წინ რამდენიმე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა იმის გამო, რომ არ რეკულტივებულ ნიადაგებში და ტბა გაჩნდა. მაგრამ მე ვგულისხმობ უკვე ტერიტორიებს, სადაც ტბა დადგა და იქ უკვე ჩავარდა 2 ადამიანი, სადაც გარდაიცვალდნენ ისინი და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი კია რომ მოვიპოვეთ მანგანოს, მაგრამ თუ ეს ჩვენ სიცოცხლეს და შეეხება, ამ შემთხვევაში ჩვენ ეს არ გვიყერს და ეს ჩვენ ამას არ დავითანხმებით არანაირად და ვერ მოვითმენთ. ანუ თქვენი სიცოცხლე საფრთხეშია ამის თქმა გინდა? ჩვენი სიცოცხლე საფრთხეშია, იმიტომ რომ ნიადაგი რეკულტივირებული არ არის, დეგრადირებულია, ჰარი და წყალი დამიძურებულია. მრავალი ადამიანის სახლი დანგრეულია და მრავალი ადამიანის გარდაცვლილია მანგანუმის მოპოვების გამო და რაღაცა უნდა იყოს საუბარი. ჭიათურის საშინელი მდგომარეობა და ამას გამოსწორება ჭირდება და მე ვფიქრობ, რომ ამას შევძლებთ მალე. გასაგებია. კი ბატონო, აი რაღაცის თქმა უნდა და
მინდოდა მეთქვა რომ ჭიათურას როდესაც საქართველოში გაიგონებ ყოველთვის ახსენდებათ ან საერთოდ არიციან ან ახსენდებათ მანგანუმის მოპოვება და ყველაზე მტკივნეული თემა ზუსტად ეს არის იმიტომ რომ ჩვენ ჭიათურაში გვაგაჩნია ძალიან დიდი რაოდენობით ტურისტული მნიშვნელობის ძეგლები მათ შორის გამოყოფთ ზუზვანას ხმეს სადაც აღმოაჩინეს უძველესი დამუშავებული სელი რომელიც წარმომიდგენია ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში რო აღმოეჩინათ ახლა იქნებოდა ტურისტებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და მისაღები ადგილი და ყოველთვის როცა ამ ყველაფერს უყურებ გული მტკივა და აღნიშნავ კიდევაც და ვცდილობ რომ მაქსიმალურად დავაინტერესოთ ტურისტები ამ საკითხებით და ძალიან საინტერესოა როცა ჭიათურაში ამდენი კასტრული მღვიმეა და ამდენი ბუნებრივი ძეგლია ტურისტი როცა ჩამოდის მხოლოდ ნახულობს კაცხისვეს მღვიმეების მონასტერს და უბრალოდ უყურებს საბაგიროებს და როდესაც ამ ხელა რესურსი გაქვს ქალაქში და მხოლოდ მანგანუმს უყურებთ და ვცდილობ რომ მანგანუმის მოპოვებით ისის დავაზიანოთ რაც გაგვაჩნია ჩემი აზრით ეს კიდევ უფრო დიდი დანაშაულია რადგანაც ვის ეკისრება პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა ეკისრება ყველა ადამიანს ვისაც შეუძლია ხმის ამოღება ვისაც შეუძლია თავისი ბერკეტებით გადაჭას ეს პრობლემა და ვინც რა თქმა უნდა მოიპოვებს მანგანუმს იმ წესების დარღვევით რომელიც შემდგომ ჩვენ ჯანმრთელობის პასად გვიჯდება და მე ვფიქრობ რომ ჭიათურა არ უნდა განიხილებოდეს მარტო ინდუსტრიული ქალაქის კონტექსტში რადგანაც ამ ქალაქს გააჩნია ტურისტიზმის სახით ძალიან დიდი პოტენციალი და მე ვისურვებდი რომ ეს ქალაქი მანგანუმის აღარ მოპოვების შემთხვევაში არ გაჩერებული იყოს და აღარ დაიხუროს როგორც ამას უწინასწარმეტყველებენ და მე ვფიქრობ რომ ბევრი ადამიანი დაგვიდგება გვერდში და ამ საკითხზე დავიწყებთ მუშაობას უფრო სწორად დაწყებულია და უფრო მეტი ადამიანი შემოგვერთება რადგანაც არ გვინდა რომ ეს ქალაქი საბოლოო ჯამში წაიშალოს საქართველოს რუკიდან. და ამის საფრთხე არსებობს. ამის საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს, იმიტომ რომ ამოუწურავი რესურსი არ არსებობს და მათ შორის მანგანუმს ამდენი ხანია მოიპოვებენ და რატომაც ის დადასტურებული ფაქტია რომ დიდ რაოდენობით აღარ დარჩა და თუ საბოლოო ჯამში ამოიწურება ეს მადანი და ზოგადად ჭიათურაში აღარაფერი დარჩება ის ტურისტული ცენტრებიც აღარ იქნება რეაბილიტირებული ჩათვალეთ რომ ჭიათურა აღარ იარსებობს და საერთოდ აღარავინ აღარ გაჩერდება და მე ვისურვებდი რომ ყველა ვის ახალგაზრდა დაბრუნდეს ჭიათურაში რადგანაც თუ ჩვენ წავედით აღარავინ დაუბრუნდით არ შექმნით ის პერსპექტივები მომავალ თაობების